რომელი საათია კაცო? სადარიან კრება იწევა. ასვია დაბზანდით, დაბზანდით. ეს რას ქვია? დედემისის ამ რას ლაბარაკობ? ე მე რაც გამიგეთებია ეს არა ღირსი არისო? მართალი ვერ ვაგინე ყო არ მოუტრიალე ყველაფერი? მართალი ბზანდები. ხო, რო გითხო არა და ის არ შემეწარ, არა ბიჭო არ შეეწერა, ხო? ერთ ჩემო მეზობლებო. ხო. თანა კორპუსელებო, მე მგონი ყველა ვართ უკვე და დავიწყოთ დროა ჩვენი კრება. მე მინდა სიტყვა გადავცე ჩვენი სადარბაზოს ერთ-ერთ ძირძველ მაცხოვრებელს ბატონ ვასს. გადაეცი. გთოთ. გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით, ძირფასო მეზობლებო. დიახ. მაგრამ ჩვენი კრების მიზეზი და თავშეყრის მიზეზი არის ის, რომ რაღაც რაღაცები ჩვენ კორპუსში არ ხდება ისე, როგორც უნდა ხდებოდეს. მაგალითად ნაგვისფულს როცა ვაგროვებთ, არ არის საკმარისი ის 2 ლარი, არ არის საკმარისი. კიდე არ არის მართალი. არ არის, არ ყოფნის ფაქტურად, კიდე 3 ლარი კიდე უნდა დავამატოთ. იმიტომ რა? ეს მოვიდა სულ აი იმ ფულით, აჰა. ეს ვისე ყოფა? გამა, ეს მარტო მე არ მეყოფა. ამიტომ დავამატოთ 3 ლარი, რომ გვეყოს ნაგავი და ეს ფიტრი კიდე ბოდიში. ლივძე ვიღაცები რო აწერენ იქ რასი თქვი არ გინდა კაი სხვათა შორის მარემ ამ ნაგავზე აღნიშნავ მე სხვათა შორის მე მაქვს ჩემი შეხედულება ნაგვის ფულთან დაკავშირებით ესე იგი თუ დადები ნაგვის ფული კარგია დადე ჯერ ეგეთ დადე არ შევაწო ხესან ჩამოსულება დადები დადები ბოდიში დადე ბოდიში ბატონო ვახტანგ დადე კარგია არ დადე ცუდია ესე იგი, გადაიხადე ნაგვისფული, გადავიხდი ყოჩაღო, არ გადავიხდი, რას ქვია და არიხდიო. აკაო და აკრიბოთო 3-3 ლარიო ნაგვისფულიო, მალადეცო, რო დადები შენო და აკეთო ისო რა ქვიაო. თუ არ დადეო, მაშინო რას ქვია და არიხდიო. რა ვქნა? დავდო, არ დავდო. რაზბოდიალო, ვისადილე შენ საერთოდ დღეს საერთოდ რა? რაზბოდიალო. მე ერთი რაღაცა მინდა თქვა, აი ლივძე რო ვიღაცები აწერენ, ვისი ბავშვიშება არ ვიცი, მე ლენა ბოზი რა არის ეგ? როგორ შეიძლება მასეთი რაღაც, რომ როგორ შეიძლება ადამიანის ნაკლზე, ფიზიკურ ნაკლზე დაცინვა, როგორ შეიძლება? რა არის ეს? მართალია კიდე დადიან ეს ბავშვები ამ ლივს ეგენი აფუჭებენ. სხვავი გააბუჭა, ადი ა ძღეში 100-ზე ჩაკატავდებიან, ამოკატავდებიან 100-ჯერ. დღეში 100-ჯერ. როგორ შეიძლება ფუჭდება ის ლივდი კაცო, მე მე აღარ ნორმალური ადამიანებია და დღეში ხო 3-4-ჯერ რო ავკატავდები, ჩამოკატავდი ის მყოფნის მე. სამერე ეს რახანობა რა არის? ფუჭდება ის ლივდი, მაგრამ ჩემი ბრალია. ის ფასიანი ლივდი როა და მე რო ვასწავლე უფასოდ გზარობა, ჩემი ბრალია ეგ კედაზე და გაჩერება რო ვასწავლე, აი მაგალ მადმი ვქარე. კიდე რა მინდა თქვა? რა მინდა თქვა? მე არ ვიცი, ახლა ვერ ვიტყვი, ვერავიზე, მაგრამ იმ ჩემი გარაჟის წინ რომ დააყენებს, კაცო, მანქანას ვინც არის? ხო, მე არ მჭირდება ის გარაჟი, ჩავალ მე და ვეღარ გამომყავს გარაჟიდან ის ჩემი ძროხა. მართალია. იმას ბალახი უნდა და რავი ბღავი შიგნი მე აქედა ბღავი ვარ, ისე კიდე ბღავ, ასე ორ ხმაში. რას აყენებ იმანქანას იქა? მართალია, კი? სხვათა შორის საკაბელოს ფულიც არის გადასახდელი. ყოველთვის მოდიან საკაბელოდან, მე გადახდილი მაქვს, ვიღაცას გადახდილი, ვიღაცა მართალია, არიხტიან ვიღაცეები, რა საშინელება? და ხორობა არის და ის რო უყურებ, არ უნდა გადაიყადო? თქვენ სხვათა შორის ქალბატონო ლენა, თქვენ ხართ სწორედ ის ადამიანი, ვინც არიხტის იმ საკაბელოს. რა ლაბარაკო, როგორ გეკადრება? მე ჯერ ერთის პირველზე ცხოვრობ და სულ არ ჭირდება ეგ საკაბელო. კი, მაგრამ ის ზურია ცოდო არ არის კაცო? ზურია? ზურია, ჩვენი ანტენა რო არის. მეცხრე სადუზი არის გაჩაჩხული ესე და დგას. მართალია 2 მეტრიანია და კარგად იჭერს იმ ტელევიზორს არხეს, მაგრამ შეცვლა უნდა იმ ადამიანს რაღაც. სწორია. იმის სახში არ ყოფილა 2 თვე არის უკვე. ცოდა ცუდა დაიჭიროს და ზურია დავასვენო, ჯობია. ჯობია. უკაცრავად. წითელი აგურის გარაჟი ვისია, რომლისია? ჩემია. წამოდი რა გამატარე მიშლის რა გეხოწები რა გაწიე. შეხედია. ესე იგი, ჯერ თუ არა გაგარაჟი, რატო არა გაქო? კა გარაჟი და ახლა გამატარეო. ესე გარაჟი არ მქონდა და რას ქვია და არა გაქო გარაჟიო, უნდა აშენო. ავაშენე და ახლა გამატარეო. რა ვქნა მე ვერ გავიარო. ბატონო, მიშლის ხელს და უნდა გავიარო და წამოდი გაწიერო გავიარო მეც. მანქანა მიყენია იქ. არ ვსალია მე კრება მაგ და ჩემი საძახე იქ და გაგიწევს ის.
რა ქვია შენ ბიჭს? ზური ზაზა, არა, ნიშნობა. რომელი ზური? დოდო. დოდო. თეა. თა, ჰა? დათო. თემური. თემური იყოს. უკვე თაფხის აღარ გაცლიან, ესე იგი რა. მე რა კიდე ერთი რაღაცა მინდა თქვა, ერთი პრობლემაა ჩვენ სიმაში. ცოტა ტონი მინდა აუმაღლო. სვათა შორის, აიხლა, როდის იყო? ხო, გამახსენდა? ეს რო მოიგონე, შენ მოიგონე. შენ მოიგონე ის ტრიზი, ხო? შენ მოიგონე, ეს წყვის არ იყო. საშინელება რომ მოიგონა რაღაცა. მე? ხო, გამახსენდა რაღაც ახლა მაგასთან. ხო, ისაო, მეზობლებიო, როგორი დევიზი იყო, ისა რა ქვია, მეზობლების ვალია მოუვარო სადარბაზოსო. დეი, ვიღაცის შვილები არ ღვევენ მაგიმას სხვათაშორის, მაგდევის. ხო, იმის მაგირად რომ მეზობლებმა მოუვარო სადარბაზოს, მეზობლების დედაო და ასე და ისე იზახია ყოველღამე მესმის. დიახა, სხვათაშორის ეს მაგი და არ უნდა გავეკეთებინა. ვამბობდივე, არ უნდა გავეკეთებიყო და იგინებიან ბავშვები და იგინებიან. ბოდიში კრიჩაზე ვიყავ. ერთმანეთს ეჩხუბებიან და არი გინება და ერთი ამბავი არ გაძინებენ, არ გაძინებენ. ვისი შვილიშ რაღაც მისი შვილი სხვათაშორის ნაწყენი ვარ შენ შვილზე ძალიან ნაწყენი არის ადამიანი ჩემ შვილზე დიახ მის შვილზე ჩემი შვილი რატო უნდა იყოს ნაწყენი ჩემ შვილი გეტყვი რატო გუში დგავარ საღამოს სარეს ვსმენ და კაცო რაღაცა გინება მესმის აქ დგანა ლოთავებენ იქ სვამენ და კაი ლოთავებ ბატონო და შენი ბიჭი დგას და მეზობლებო თქვენი დედა და რა ვიცი მე ეგეთი მე რო გამწარგული მე არ მიგინები საშინელება არის ეს ამბობს ადამიანი კიდევ კარგი, შენმა არ გაიღვიძა, თორე მაგას მოკლავდა. მოკლავდა, ნამდვილად მოკლავდა. ერთი კი გადამღძახე, რომ რას იგინები მეთქი? შენ თუ ძდილობა თუ აღდა, მაგის ხმა იყო და ასე შენი დედაცო შენც. ასე მე მითხრა. როგორ? აი ეს მე ახლა ფიცხი, ცოტა ფიცხი ვარ, კაი რეაქცია მაქვს. ფიცხია, ფიცხი. აი ამ მაგისმა გინებამ, აი ესე ჩამი არა, გავწიე თავი და უკან კედას მო. ეთორე ეგრო მოხედრო და შეტრილი მქონდა უეჭელი. არა, ბეძე ხარ გადარჩენილი ხარ. გადარჩენილი ვარ, აბა რა ვარ. რამე ჩემი შვილი მაგას არიკადრება. არიკადრება. არა ბიჭო, ხო. არიკადრება და ჩემი შვილი არ ჩემი შვილი აკლებს ხელს ხათაში. ეხლა გაჩერდი გადაცვალე ჩემი შვილი. აი ესე ამის შვილი ჩემი შვილი თუ იგინება ჯერ აღერთი გადაცვალე. მე ნათქვამი მაქვს რომ დიდი ჰა ბო მეტი არის ეს მაგა. არა ესეც რა თქმა უნდა ისიც კიდე არა ისიც კიდე მე ნათქვამი მაქვს დედიკო როცა იგინები რაღაცა და ნიჩურიტი მაინც გააკეთე ან კინაზე ხელი კონდეს თქო რა სტრახოვკა იყოს საერთოდ რაღაც ნავსიაკი პაჟარნი რა ვიცი მე ხო რა ხდება მე კიდე ერთი საკითხი მინდა წამოვჭრა საინტერესო საკითხი სხვათაშორის გოგიტას გოგო რომ გაიპარა კი გოგიტას გოგო რომ გაიპარა ის მარტო გოგიტას არ გაეპარა არა ის ყველას გაგვეპარა ხო ყველას გაგვეპარა ყველას გაგვეპარა და ის გოგო 3 წელი ისე იყო იმ ჩაკეტილი იქ სარდაფში მისი ხმა არ გაგვიგონია და რომელი ხა მე არაფერი რომელიღაცა ხელგასახმობა დატოვა ის სარდაფი ღია აბა დატოვა ღია და იმ გოგობას რო შეკეთ ამ სინათლეს გადაცვალე კი გაწყვიტა ის ბაწარი და გამოვარდა გაიქცა და სადარი ახლა ვისოჯახს დაანგრებს რა ვიცი აბა კი მე არ ვიცი მე ახლა პადვალი მე არ ამაგდა თქვენ არა სხვათაშორის ერთი საკითხი არის კიდე გადასაწყვეტი ერთი საკითხი არის გადასაწყვეტი მესამე სადარბაზო, მესამე სადარბაზო უკვე 5 წელი აქვს ჯობნის ჩვენ. ჯობნის, მე 5 წელი. მე რაში გჯობნის? ერთ 5 წელია. 5 წელია, რაში გჯობნის? რაში? აი, რაში გჯობნის? ერთ გამახსენე 5 წელი აქვს ჯობნის. თალიკო რო არის მეკარე. თალიკო მეკარე ჩვენი. უნდა გამოცვალოთ. რატო უნდა გამოცვალოთ? 72 წელი და დაბერდა ბატონო. დაბერდა და აი მაღალ ბურთებს ვეღარ წნება და ვეღარ იღებს. ჯობნის ეს სადარბაზო აქვს. მა ეგ არ არის პრობლემა. არ არის ეგ პრობლემა. ეგ არ არის პრობლემა, მე დავსო მართლა პრობლემატურ საკითხს. ისთვის ათაბა, ხაც. ხო და. დავსო მართლა ჩვენ მეზობე მარჯვენა მხარეს კორპუსი როა, მარჯვენა როა. მარჯვენა მხარეს, ხო? კორპუსი როა, მარჯვენა მხარეს. იმათთან ვარ შერცხვენილები. შერცხვენილები. მესამე თვია, უკვე ჩვენი კორპუსი არის იმათ კორპუსს მიყუდებული. ხო და სიცხვილია. თან, ახლა განაცვალე მომისმინა. მოუსმინა მას. სისხლი მიყუდებულია თუ რაღაცა? ორი წელი განაშვარე ჩვენ დენზე იჯდნენ და ჩვენი დენი დგულაობდნენ და სისხლი რატოა იყოს მიყუდებული? რატო სისხლი? ხო, მე ძა დენის ბულზე ვიქნე წყალი როდა მქონდა ჩვენ იქედან რა, მაგრამ ახლა რა უყო? მე ტალახი რო არის მაგათ ეზოში, ვითომ არაფერი ტალახიანი თაგები შორ შემიძლია ჩვენ ეზოში. არის სისხლი ეგ, არ არა ეგ არის. არ არის სისხლი, მაგრამ არის სისხლი. არის სისხლი, კი. რატოა სისხლი განაცვალე? რატოა? სიცხვილია გეუბნებია მე გეუბნები თქო რომ მაგათ რაც აქვს გაკეთებული რაც პატივი მაქვს დაცემი პირიქით ვინაა ხაიმას არ უნდა შეპატერი აბა ეხლა რა მინდა თქვა უთხარი
ვიღაცა. ვიღაცაზეა ლაპარაკი. დიახაც. ვიღაცაზეა ლაპარაკი. ვიღაცა ადის ჩვენს კრიშაზე და იქ შვება ვინ არის? მე რამდენად თვეა უკვე ადის კრიშაზე და იქ შვება ვინ არის? ერთი ძალიან მაინტერესებს. ი აქტიური ერთი, რატო აქტიურო? სად მიდიხარ? სად მიდიხარ? მოდი ახ, რატო არ აქტიურობ ხო? ერთი ვიშვება, გითხარი? მოდი ახ, მოდი ვარ გაგიხეთ, ხა, ხო, მოდი. მოდი, მოდი. მარი!